დღეს რუსთავის კოლონიაში სხვა პატიმრებთან ერთად 21 წლის ადვოკატი მარი იველაშვილი იხდის სასჯელს. შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის სამართლოს თანამშრომლებმა იგი 2008 წლის 3 ნოემბერს დააკავეს. გორის პროკურატურამ იველაშვილის ბრალი თაღლითობისათვის წაუყენა, რომელიც ორი ეპიზოდისგან შედგება. მარი იველაშვილის დედა მანანა იველაშვილი 16 წლის განმავლობაში გორში ადვოკატად მუშაობდა. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მარიმ დედის ადვოკატურაში დაიწყო მუშაობა. მარიმ დაიწყო მუშაობა 1 აპრილს, აქვს დაბადების დღე. 2 აპრილს გავიდა სამსახურში. გავიდა სამსახურში და მე 15-ში მოვიდა და მითხრა, რომ ქალი მოვიდაო, მოხუცებულიო ჩემთანო. პირველ ეპიზოდში მარი იველაშვილის ბრალი გორში მცხოვრები ოლია ვალიევას ჩვენების საფუძველზე დასდეს. ადვოკატს მუშაობა 2 კვირის დაწყებული ჰქონდა, როცა სამსახურში მისულს ადვოკატურის წინ პირველი დაზარალებული ოლია ვალიევა დახვდა, რომელსაც შვილისთვის ნასამართლიობის მოხსნა უნდოდა. ვალიევა ამბობს, რომ მან ადვოკატს შვილის ინტერესების დასაცავად თანხა გადაუხადა, მაგრამ იველაშვილმა შესაბამისი სამართლებრივი მომსახურება არ გაუწია. ჩემი შვილი ვადაზე ადრე გათავისუფლდა სასჯელისგან. ციხიდან გამოსვლის შემდეგ ჩემი შვილი პეტრე ცდილობს მუშაობა დაიწყოს, მაგრამ მას ხელს უშლის ნასამართლეობა. ნასამართლეობის მოხსნის მიზნით 15 აპრილს ავიყვანე ადვოკატი მარი იველაშვილი, რომელსაც მივეცი 300 ლარი და ვთხოვე დაეცვა ჩემი შვილის, პეტრე ვალიევის ინტერესები. მოგახსენებთ, რომ ადვოკატმა მარი იველაშვილმა, რომელმაც ფულადი თანხა გამომართვა 309 ლარი და მითხრა, რომ დაიცავდა ჩემი შვილის ინტერესებს, მომატყუა და არაფერიც არ გაუკეთებია. საქმის მასალებიდან კი ჩანს, რომ 16 აპრილს იველაშვილმა წერილობით მიმართა პრობაციის ბიუროს და პეტრე ვალიევის დახასიათება გამოითხოვა. კანონმდებლობის შესაბამისად პირობითი მსჯავრის დროს პიროვნებაზე კონტროლს პრობაციის სამსახური ახორციელებს. ადვოკატმა 18 აპრილს პრობაციის სამსახურიდან პასუხი მიიღო. იველაშვილმა განცხადება პრობაციის ბიუროდან მიღებულ პასუხთან ერთად სასამართლოში შეიტანა, რის შედეგადაც პროცესი დაინიშნა. მოსამართლემ პეტრე ვალიევს ნასამართლეობა არ მოუხსნა, იმ მოტივით, რომ საქმეში არიდო მისი უმციკლო ყოფაქცევის დამადასტურებელი დოკუმენტი. დახასიათება სასამართლოში ნასამართლობის მოხსნასთან დაკავშირებით, როდესაც შედის, ამას თან უნდა ახლდეს სწორედაც პრობაციის სამსახურიდან აღებული დახასიათება პიროვნების შესახებ, თუ რამდენად უმციკლოდ იქცეოდა იგი პრობაციის ზედამხედველობის ქვეშ ყოფნის პერიოდში. მასალებიდან ჩანს ასეთი რამ, რომ იველაშვილის მიერ გამოთხოვილი არის პრობაციის ბიუროდან ზოგადად დახასიათება. პრობაციის სამსახური თავის წერილში აღნიშნავს შემდეგი ფაქტს, რომ დაგვიანებით მივიდა მასთან საქმე ამ პიროვნების მიმართ, შავდებული პიროვნების საქმე. ახედან გამომდინარე ვერ განხორციელდა პრობაციის სამსახურის მხრიდან მასზე ზედამხედველობა. მე მთლიანად საქმე მაქვს ამოღებული. სხდომის ოლქში არ წერია, რომ ჩვენ ადვოკატი ყავს და გთხოვთ გადაზდეთ, ეგრეთი რამეა. სხდომის ოლქში არ წერია, აი აქ მიდევს სხდომის ოლქი. და პროცესი ჩატარდა და იქ წერია, რომ ვინაიდან კანონი მოითხოვს ვადამდე ადრე მოხსნას, რომ იყოს წარდგენილი უმციკლო დახასიათება და უმციკლო დახასიათება არ იყო წარდგენილი, ამიტომ ნასამართლეობა არ მოეხსნა. აქ ადვოკატის ბრალი არაფერი არ იყო. მარი ხო არ დაუწერდა, მარის მოვალეობა ხო არ იყო, რომ მარის დაეწერა დახასიათება ამ პეტრე ვალიევისთვის. სასამართლოს დადგენილებიდან 5 დღის შემდეგ ვალიევამ ადვოკატ მარი იველაშვილს პოლიციაში უჩივლა. ამის შემდეგ პროკურატურა მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღძრა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლის გაგი მოსიაშვილის თქმით, ადვოკატის გამოუცხადებლობა მაშინ, როდესაც თან ხაზგასმელია პირველ ერთ შემთხვევაში, პირველ ჯერზე, მაშინ როდესაც უცნობია თუნდაც სასამართლოსთვის გამოუცხადებლობის მიზეზი, ეს არ შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, იმის მტკიცების საფუძველი, რომ ეს ადამიანი თაღლითია ან რაღაც ამდაგვარი. ეს ერთ-ერთი მოტივი არ შეიძლება იყოს. ოლია ვალიევას ჩვენება არის ერთადერთი მტკიცებულება, რაც საქმეში არსებობს. იგი ჩვენებაში წერს: 16 ივნის დილის 10 საათზე მე და ჩემი შვილი გამოვცხადით სასამართლოში. დაახლოებით 10 საათსა და 30 წუთზე შევედით სასამართლოს ხდომის დარბაზში. ასევე მოგახსენებთ, რომ სანამ სასამართლო დაიწყებოდა, რამოდენიმეჯერ მივედით მე და ჩემი შვილი მარი იველაშვილთან სამუშაო ადგილზე, რომელიც მდებარეობს სასამართლოს შენობასთან ახლოს. ჩვენ ნახეთ იველაშვილი და მან გვითხრა, რომ მოვიდოდა სასამართლოში, მაგრამ სასამართლო რომ დაიწყო, მარი არ მოვიდა.
Imave pakce oriatas rvatslis tertmet ivulis motsmisaxit dakitkhuli Petre Valievi aradasturebs dedis Olia Valievas chvenebas. Sanam sasamartlos xtoma daiqeboda dedachemi gadioda garit sasamartlos shenobidan. Ar vitsi rato da daakhlobit 10-atsa da 30-atsze daiqo sasamartlo protsesi. Dedachema tkva sasamartloze rom advokati ar mosulao. Mosamartam tkva abasadaris advokatio da daiqo protsesi. Me gamikurda dedachema rom tkva advokati ar mosulao. Mere gavige rom dedachems advokati daukhiravebia da miutsia 309 lari. Რომელიც მე არ ვიცოდი. ჩვენ და საუბარში ოლია ვალიევამ ჩვენების ეს ნაწილი თვითონაც გადათქვა. Marivela Shuri Sakmestan დაკავშირებით Petre Valievi, პოლიციაში წინასწარი დაკითხვის შემდეგ არც ერთ სასამართლო პროცესი არ გამოცხადებულა. Ოლია ვალიევა ამბობს, რომ მისი შვილის ადგილსამყოფელი არ იცის და სავარაუდოდ საზღვარგარეთ წავიდა. Მაგრამ ივალაშვილის საქმეში დევს დოკუმენტი, რომ Petre Valiev საზღვარი არ გადაუკვეთავს. Პროკურატურამ და სასამართლომ კი ვერ, ან არ უზრუნველყო Petre Valievის სასამართლოზე მიყვანა. Მისი ჩვენება არ ამყარებდა ბრალდებას. Samagirot saapelatsio sasamartloshi politsiis mankanit miiqvanes da tsaiqvanes ori dazaralebuli kalbatoni. Isini braldebis motsmeebi arian. Olia Valievam aseve urtiert gamomritsxavi chvenebebi misa tankhis tsarmoshobis shesakheb. Politsiashi tsinastsari da pirveli instantsiis sasamartlo dagitkhobis dros. Kitkhoze tu saidan khonda tankh advokatis momsakhurebis uzrunvelsaqopat ganatsxada, rom am puli vinme Elza Sukhitashvilis ganisesxa. 2009 წლის 29 აპრილს განმეორებითი დაკითხვის დროს კი თქვა, რომ თანხა მერი თუ მანანა ტატუნაშვილის განისესხა, რომელიც შემთხვევით შეხვდა გორის ბაზარში. როდესაც გამოძიება დაინტერესდა ამ ქალბატონის ვინაობით, ოლია ვალიევამ განაცხადა, რომ მერი ტატუნაშვილის საქართველოში არ იმყოფება. Maris tema კიდე ცოტა სხვა თემა არის, მას წინაპირობები აქვს, ანუ როგორც ამ მოწმეთა ორი უფროსურად დაზარალებულთა დაკითხვით ირკვევა, მათი ჩვენებები რადიკალურად განსხვავდება პირველ ინსტანციაში მიცემული ჩვენებები, წინასწარ გამოძიებაში მიცემული ჩვენებები და აპელაციაში მიცემული ჩვენებები. ამ ჩვენებების სხვაობა, როგორც წესი, ჩვენებების სხვაობას იწვევს ის, რომ გამოგონილი ფაბულა არის დანაშაულის. Marivelashvili uarqobs Valievisgan raime tankhis aghebis fakts da atsxadebs rom man sruliat uangarot gauzia dakhmareba. Sakmeshi arsebuli masalebit ki dasturdeba rom Ivelashulma martlats muamzeta shuamdgomloba da probatsiis biurodan gamoitkhova dakhasiateba. Marivelashvili chven Rustavis koloniidan dagukavshirda, sadats amjemat sasjels ixtis. Ulia Valieshov tsaxdi ro is vinaidan ar khonda orderis tankhis gadaxti sashvaleba, ubralo dauzeti ganxateba da aranairi vis ari qop 15 tsutiani protsesi iqo, aukhseni ro shekitkhebonen turaze moukhzena samartlobas probatsiidan avizet snoba, qolapheri da sabutebi rat sheidleba, rat khondat. Da me utkhar imas randomjerme kidevats ro mi ar vits gaaketeben tu ara, radgan me mosamartli ara var, ik titonats protsesi titonats da afiksira. მე ხო თბილისში კი შეცვალა სხვადასხვანაირი ჩვენებები მისცა, მაგრამ ხო ვარო ძალიან აქტიუოთა იქნებ დამეხმაროთ და მაგ მაგას დაუწერი განცხადება. ოლია ვალიევას რას დაპირდი მოვალ პროცესზეო? არა, არ დაპირებულ ვარ. არ დაპირებულ ხარ. და ოლია ვალიევას უთხარი რომ ბაჟის თანხა იყო გადასახდელი? არა, არა. ეგეთი რამე საერთოდ გაოცდი მე თბილისში რომ განაცხადა, მაგრამ არაფერი ეგეთი რამე არ მეკითხი რომ ბაჟის თანხა. ბაჟის თანხა ის საერთოდ არ არის შესაძანი, არაფერი. Olia Valieva აცხადებს, რომ შვილისთვის ნასამართლიობის მოხსნა იმოტივით უნდოდა, რომ შვილს სამხედრო ბაზაზე მზარეულად დაეწყო მუშაობა. მაგრამ მას შემდეგ, რაც ვალიევებმა სასამართლოდან უარი მიიღეს და ადვოკატს უჩივლეს უარი ნასამართლიობის მოხსნაზე აღარ გაუსაჩივრებიათ, რისი უფლებაც კანონით 6 თვის შემდეგ ჰქონდათ. მაგრამ ყოველას გასაგვირი ის არის, რომ ეს გადაწყვეტილება მხარემ აღარ გაასაჩივრა საერთოდ, რა. აი ახაც პროვოკაციის ეს ნიშნები საერთოდ დაგეგმილი რო იყოს, ყველაფერი აქე დანაჩანს, თუ შენ გაინტერესებს შენი შვილის ბედი და გინდა ნასამართლობა მოუხსნა და ვარი გითხრეს პირველ ინსტანციის სასამართლოში, ადიქდე გაასაჩვირო მეორე ინსტანციის სასამართლოში და სხვა ადვოკატი აიყვანე ბატონო ეს თუ არ გინდა. ის ფაქტი თუ რამდენად ხარისხიანად მოხდა საადვოკატო საქმიანობის განხორციელება, ასამართლებრივი დოკუმენტების მომზადება, გაგი მოსიაშვილის თქმით სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საქმეს არ წარმოადგენს. ამასთან დაკავშირებით არსებობს ადვოკატთა ასოციაციაში შექმნილი ეთიკის კომისია,
რას სწორედ ასეთი კატეგორიის საქმეებს განიხილავს. Машин როდესაც პიროვნება ეგრეთ წოდებული კლიენტი არის უკმაყოფილო ზოგადად საადვოკატო ან სამართლებრივი დოკუმენტის მომზადების შემთხვევაში, მას სრული უფლება აქვს მიმართოს ადვოკატთა ასოციაციის ეთიკის კომისიას. Და იქ არის კიდე ერთი მომენტი, ადვოკატი არ გამოცხადა სასამართლო პროცესზე. Თუ ადვოკატი არ გამოცხადა სასამართლო პროცესზე, ამისთვის არსებობს გაფრთხილება, არსებობს ჯარიმა, ერთხელ არსებობს ჯარიმა და შეიძლება უყვანო სახაზინო ადვოკატი თუ არ აქვს ამის საშუალება. იმის გამო რომ ადვოკატი არ გამოცხადა სასამართლო პროცესზე ადამიანს 7 წელიწადზე მიუსაჯოს, მე არ ვიცი საქართველოს ნახევარი ადვოკატები დასახურეთები ყოფილან მაშინ. მარია ველაშვილის საქმეში კიდევ ერთი ეპიზოდია. მეორე დაზარალებული გულისა ნონიკაშვილიც აპრილის თვეში მივიდა იველაშვილის ადვოკატურაში. მას ოჯახური დავა ჰქონდა შვილებთან, რომლებიც სახლიდან გამოაძევეს. ორივე დაზარალებულმა ინტერვიუზე უარი გვითხრა და მათი ფარულად ჩაწერა მოგვიწია. გულისა ნონიკაშვილი დაკითხვის დროს წერს: 2008 წლის აპრილის თვეში დავწერე განცხადება სასამართლოში შესატანად, რადგან მქონდა დავა ჩემს უფროს შვილთან და წავიღე სასამართლოში. იქ მითხრეს, რომ განცხადების ტექსტი იყო გასამართი და ვინმე იურისტისთვის უნდა მეჩვენებინა და გაესწორებინა. მე უნდა მიმეტანა ის იურისტთა ასოციაციაში. გზაში, როდესაც გამოვედი სასამართლოდან, დავინახე, რომ სასამართლოსთან ახლოს ეწერა ადვოკატურა და ვიფიქრე, იქ მივიტანდი და გაასწორებდნენ. ამის შემდეგ მან მითხრა, რომ განცხადების შეტანისთვის საჭირო იყო ფულის გადახდა 100 ლარის ოდენობით და მხოლოდ ამის შემდეგ შეიტანდა იგი ჩემს განცხადებას სასამართლოში. მე დაუწერე და მე უთხარი ბაჟია გადასახდენი, მივიყვანე კიდევ სასამართლოს კანცელარიაში, ვინაიდან ვერიგებდა რა იყო ბაჟი და უთხრას, რომ ეს ბაჟის სახელმწიფო იყო და მითხრა, რომ შენ დამიწერე და დაიჭერს მე მიხედავ. მე დაუწერე, მის შემდეგ აღარ გამოჩენილა საერთოდ აბსოლუტურად. მარია ველაშვილმა გულისა ნონიკაშვილის სარჩელი გორის რაიონულ სასამართლოში შეიტანა. 2008 წლის 19 მაისს კი ნონიკაშვილმა სასამართლოდან წერილი მიიღო, რომ ბაჟის სახის გადაუხდელობის შემთხვევაში მის სარჩელს არ განიხილავდნენ. 2008 წლის 17 ივნისს გულისა ნონიკაშვილის შვილმა, ნინო ნონიკაშვილმა პოლიციას მიმართა. ჩემს ოჯახურ დავასთან დაკავშირებით 2008 წლის აპრილის თვეში საქმის მოგვარების მიზნით დედის გულისა ნონიკაშვილის მიერ ადვოკატ მარი იველაშვილზე მიცემულ იქნა თანხა 100 ლარის ოდენობით, რომელიც მისი განმარტებით სჭირდებოდა სასამართლოს საბაჟო გადასახადისთვის, რომელიც დღემდე გადაუხდელია და რის გამოც ვითხოვ დახმარებას. არც ერთ საქმეში არ დევს ადვოკატის ორდერი და არ არის პირდაპირი მოწმე გარდა დაზარალებული ქალბატონებისა. ასევე არ არსებობენ მოწმეები, ვინც მოლაპარაკებას ამ ფულის გადაცემის პროცესში ესწრო. საბრალდებო დასკვნის მიხედვით კი გულისა ნონიკაშვილისა და ოლია ვალიევას ჩვენების საფუძველზე მარიანა იველაშვილს ბრალი თაღლითობაში დასდეს. პირველი ინსტანციის სასამართლომ გორში იველაშვილს თაღლითობა სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით იმ მიზეზით მოუხსნა, რომ ის საგადასახადოში რეგისტრირებულია როგორც ფიზიკური პირი და არა როგორც ადვოკატი. მარი ველაშვილი დამნაშავედ ცნეს და 7 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. 2008 წლის 21 ნოემბერს კი საქართველოს პრეზიდენტმა გამოსცა ამნისტია, რომელიც ითვალისწინებდა მარი ველაშვილისთვის ერთ ეპიზოდში მისჯილი 2 წლისა და 6 თვის განახევრებას. ამიტომ ეს უნდა მიიღო ეს გადაწყვეტილება სასამართლოს, მაგრამ აქაც მის მიმართ სამართლიანი სასამართლოს უფლება იქნა დარღვეული კონვენციის მე-6 მუხლი და არ შეეხეს ამნისტია, რომელიც მას აუცილებლად უნდა შეხებოდა რა. იველაშვილის საქმე სააპელაციო სასამართლოში გასაჭირდა. 24 თებერვალს სტუდია მონიტორმა კითხვები როგორც მთავარ პროკურატურას, ასევე უზენაეს სასამართლოს წერილობით გადაუგზავნა, მათ შორის იმის შესახებ, თუ რატომ არ შეეხო მას ამნისტია. 25 თებერვალს კი სააპელაციო სასამართლომ მარის ამნისტია შეახო. გორის რაიონული სასამართლოს 2009 წლის 5 ივნისის განაჩენში ცვლილება შევიდა და იველაშვილს 1 წელი და 3 თვე მოეხსნა, ანუ 7 წლის ნაცვლად 5 წელი და 9 თვე მიესაჯა. მართალია სააპელაციო სასამართლომ იველაშვილს ამნისტია შეახო, მაგრამ ბრალდება ისევ დაუტოვა. სასამართლო მიიჩნევს, რომ მარი იველაშვილს წინასწარ ჰქონდა განზრახული დაზარალებულების შეცდომაში შეყვანა, რასაც მოწმობს ის ფაქტი, რომ მას არ ჰქონდა უფლება გამოეწერა ორდერი და გაეწია სათანადო იურიდიული დახმარება სასამართლოში ვინმესთვის, რითაც იველაშვილმა ქონების დაუფლების მიზნით განზრახ დაამახინჯა ჭეშმარიტება. მოწყობით დაეუფლა მათ ქონებას, რითაც ჩაიდინა თაღლითობა. მარიანა იველაშვილს ჰქონდა ყველაფერი ეს, რაც ადვოკატთა შესახებ კანონის მეათე მუხლით არის გათვალისწინებული და აქედან გამომდინარე ადვოკატთა ასოციაციის მაშინდელმა თავმჯდომარემ ბატონ მასლანიშვილმა გასცა მასე საადვოკატო საქმიანობის უფლების დამადასტურებელი მოწმობა, მიენიჭა მას თავისი ნომერი, ეს არის 3860 ნომერი და მარიანას უკვე შეძლო ამ მოწმობის მიღების შემდეგ დაიწყო საადვოკატო საქმიანობა.
Ivelashvili advokat asociatsiis tsevri rom iqo sit nomeri 3860 es sakmeshi dartuli dokumentebidanats chans. Aseve es dasturdeba ejmindanilis dakaobis da piradi chkhrekis okmis mikhedvit. Ivelashvilis dakaobis dro svaniftebtan ertat amoghebulia Ivelashvilis advokatis motsmoba. Advokatis bejedi, advokatis orderi nomeri 406 13 tsali. Sasamarto valdebulia sakartvelos konstitutsiis sisxsamari saprotso kanondeblobis tanakhval daadginos gamamtkhunebel. Կանոնչեն ուտղանդ գիտեբուլեմի սապուծուելս է, հարի ուտղանդ գիտեբուլեմ է, ռոցած ձերց, ռոմ Մարիամ Իվելաշույլիս դանաշավոլիմ տգիտեբավով, ռոմ մանով, սակատասախատ որգանոյվիշ, թավիստավ երտահարեգիստրիրավով, Մոսամարդլ է Վալդեպուլիա միուտիտոս նորմա կանոնիս ռա նորմի թունտա դամդգարի խո Մարիամ Իվելաշուլի սակատասախատ որգանրեպշի աղրիցխած էրոգորդ ադուկատի Մարիամ Իվելաշուլի դա մասարքոնդա ուպլեվա դամդգարի խո ռոգոտ պիզիկուրի պիրի Մարիամ Իվելաշուլի Ես նորմա արարի միտիտեպուլի, իմտոր եկետի նորմա արարսեպովս, ռո իխոս ես նորմա սասամարդու աղությիլվատ միուտիտեպ դա, ես կանաչենի արիս դավուսապուտեպլովիս նիմուշի։ Վալիևեպիս մզգավսատ մաս շեմ դգրած նոնիկ աշույլեպ Da es imitoro. Avui ma gatan kargat da tavi janvar mo qurebnen gai talisul. 14 dgem khonda samsakhordats da ulrots es kaleri moidnen da ubralot damakavebnen ukruadre ubralot omi daitqo da omis periodma sheushana magatkheli da. Imito ver damakaves tore sakme mimdinareobda teli. Teli 8 gamozieboshi ito da mere damakaves. Ivelashvili sakmestan dakavshirebit komentari tavar prokuraturas tkhovet. Საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ხათუნა იოსავა დაგვიწერა, რომ სტუდია მონიტორის კითხვებს მთავარი პროკურატურა ვიდეო კომენტარის ნაცვლად წერილობით უპასუხებდა. თქვენ სატელევიზიო კომენტარი. დიახ, დიახ, კი, მითითებული გვაქვს. ხო, მოვიფიქრეთ, წევით, რომ კომპეტენტური ადამიანი მოძებნოთ და სწორედ წერილობით აუცილებლად კი პასუხებს. მაგრამ ორი თვის შემდეგ კითხვებზე პასუხი კვლავ არ მიგვიღია. Մարի Իվելաշուլի դա միսի ադվոկատի Շալվա Խաչապուրիձը մի իջնեմեն, ռոմ իգի պոլիտիկուրի մոտիվիտ գահասամարդլես։ Ես խոյլապերի իմ նենացին է ամդեգոբրիուադ բաշի մոդիս պակտի էրո ես գոգո գաղթա պոլիտիկուրի Ադամիազ ալմոտ գնացարքումդը ռաունդը էթաղլի թեղլատ սասամարդլությինակ դացերը գանցխադեպա շեիտանը, երջ են տխովոշից, մեր որջ են տխովոշից։ Մարի Իվելաշուլի ծխինվալշի դայիբադա, մամա ուկիս պրոկուրորի իղո։ Ոջախմա ծխինվալի ատաս ծխրաս 8-մուծտը Մաս թավի ոսուրիկ մարաս, անու պագուս ծևրադունդած արմու էչինա։ Բատրի կոբասի շվելի մոսուրը տա միշակարելի։ Դա գիտխրեսրով ուշերի դիլիա ոսեպցրով կաճով։ Չեմ թանի պոչ եմ եզոբելի կոգոս ուշեմ թխովիտ, բանկետի Մեորի սաղամոս սիուժետի տելեկոմպանի է իմեդի սետերշի, կատացեմա դրոյբաշի գավիտա։ Սուդիա մոնիտորմա դրոյբիս էկսկլուզի ուրի սիուժետի տելեկոմպանի է իմեդի դան գամոյիտ խովա։ Մագրամ ուարի իմիզեզիտ գույտխրեսրում օրիետաս ոտխիցլի սարքիվի առակութ։ Մերը գամովիտը կոգոյթի մետի թոնուղուր է տելավիզորշի, կոգոյթի գամովիտը դա սկարով, չու են նեսետի օրգանիզացի է, ծխինվարշի, արգվավսով, մեր գավարգով վինիկուն են իսորի գոգով, դա ձալիան դավսաջավով, Թավատ բադրի բասիշույլի ամբոպցրոմ օրիատաս ոտղծլս գադացեմը դրոյբաշի գասուլի սիուժետի շեսախեպ առապերի իծիս, դարձ Մարի Իվելաշուլսը դա լելա բուչուկ ուրսիցնումս։ Ադվոկատի Իվելաշույլի, Да, тук е не за таразово сюжет. Може би си, пирвата ми е смисто. Аргина, хато сюжет. Аз как ги бият.
დროების ექსკლუზიური სიუჟეტის ავტორი იათინიკაშვილი ჩვენთან საუბარში ადასტურებს, რომ ვითომ ცხინვალელი სტუდენტი ნამდვილად მარი ივალაშვილი იყო. რამდენიმე თვის შემდეგ გავიგე, რომ ერთ-ერთი მათგანი ცხოვრობდა ჩვენს კონტროლირებად სოფელში, სოფელ კირცელში. ეს გავიგე დაახლოებით 6 თვის შემდეგ. თქვენ ნახეთ ეს და ეს გოგო იყო, ვინც თქვენ ჩაწერეთ, ხო? კი, იმის შემდეგ უკვე რამდენჯერმე გამოჩნდა და შევხვდი, რომ ის გოგონა იყო. კი, ნამდვილად. ვინც თქვენ ჩაწერეთ ამ სიუჟეტში. ხომ არის თან ამ გოგონების სახელები და გვარები? მე მგონი ივალაშვილი, ივალიშვილი. საღამშვიდობისა. ამ სიუჟეტის შემდეგ ყველამ დაიჯერა, რომ ის ორი გოგონა მართლა ცხინვალელი სტუდენტები იყვნენ, მაგრამ გოგონები ადგილობრივმა ჟურნალისტმა საბა ციციკაშვილმა ამოიცნო და ინტერვიუსთვის მიაწოდა. ამ გადაცემას მე სპეციალურად ვიყურე და სხვათა შორის კრიტიკული თვალით ვიყურებდი, მაინტერესებდა დეტალები, ვინ მონაწილეობდა, შემდეგ შევხვდი თუ ისინი გადმოვიდოდეთ ნაკედამ სტუდენტებს შევხვდი და ამ სიუჟეტის გასვლის შემდეგ აღმოვაჩინე, რომ ერთ-ერთი გოგონა, რომელიც საუბრობდა პროფილში და თითქოს ზურგით აღმოჩნდა, რომ ეს გოგონა ამ გოგონას საერთოდ არ ქონდა შეხება ცხინვალის სტუდენტობასთან, თვითონ ცხინვალში არსებულ სტუდენტობასთან და ეს გოგონა მე ვიცნობდი ამ ადამიანს, რომელიც სწავლობდა გორში, ცხოვრობდა სოფელ ტირზნიში და იყო ქართველი. ეს მარი ივალაშვილი. ერთი წლის შემდეგ 2005 წლის 19 და 26 დეკემბრის ახალ ვერსიაში დაიბეჭდა სტატიები, სადაც ოსური ფაგუს წევრად შერაცხული მარი ივალაშვილი და ლელა ბუჩუკური აღიარებენ, რომ მათი განცხადება სიმართლე არ იყო და მთელ საქართველოს ბოდიშს უხდიან. ო, არ უნდა მეთქვა. ო, არ დაგავიწყდეს, რომ მითხავს შულმა, რომ ყავს ძმაო და პროგრამის გაკეთება შეგვიძლიაო. ბასიშვილი მუქარის ფაქტსაც უარყოფს. მარი ივალაშვილი აცხადებს, რომ თქვენ ემუქრებოდით თუ სიმართლეს იტყობა. რა, რას თუ იტყვი? ვერ ხვდები რაღაც უცნაურ საკითხზე მელაპარაკებს. სტატიების გამოქვეყნების შემდეგ 2006 წელს მარი ივალაშვილის ძმა სოფელში ჩხუბის გამო დააკავეს. მე გავიდა დრო და ჩემი ბიჭი აქ სოფელში იყო ჩხუბი. იმ ჩხუბში თავისი ამხანაგები ჩხუბობდნენ, ჩაერია მაგ ჩხუბში, მივიდა აშველებდა და ერთი 20 კაცი ჩხუბობდა თურმე. ამ ჩხუბში არავინ არ დააკავეს, დააკავეს მარტო ჩემი ბიჭი. მე იმ ფაქტი დამემართა, ცუდად ვეყავი ძალიან და მარი მოუვიდა ლაპარაკი პროკურორ აბულაძესთან. მარი ველაშვილი მაშინ შიდა ქართლის საოლქო პროკურორს მიხეილ აბულაძეს შეხვდა და თავისი ძმისთვის საპროცესო შეთანხმება ითხოვა, რაზეც უარი მიიღო. სწორედ იმ პერიოდში პროკურორ აბულაძეს გორში ერთ-ერთი ადგილობრივი ჟურნალისტი გაუპატიურების მცდელობას ჩადანაშაულებდა და პროკურატურის წინ მიტინგი გამართა. ივალაშვილმა ამ მიტინგზე თავისი ძმის დაკავება გააპროტესტა, რაც ადგილობრივმა და ასევე ცენტრალურმა ტელევიზიებმაც გააშუქეს. ყველამ უთხრა ადვოკატებისგან ჩვენი მარის და მეც უთხარი მარის, მაგრამ ესენი პროკურატურა შენ ამას გადაგიხდი, არ შეგარჩენენ. მე და რას მიზავენო? მარი რო დაიწყო მუშაობა, მე ძალიან გავაფრთხილე, რომ მარი ძალიან ფრთხილა, ჩვილო არაფერი მოგიწყონ, ხო იცი აბულაძე გადაკიდებული იყო შენზე და არაფერი მოგიწყოს. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე მზაზა ხატიაშვილმა შექმნა სპეციალური საბჭო, რომელიც ადვოკატთა უფლებების დაცვის და სოციალური საკითხების მიმართულებით იმუშავებს. საბჭო პირველ რიგში ადვოკატ მარი ივალაშვილის საქმეს შეისწავლის. ივალაშვილის საქმის გასაჩივრებას ევროსასამართლოში აპირებს, რაშიც მას ადვოკატთა ასოციაცია დაეხმარება. და თუ მიენიჭავ საქმეს პრიორიტეტი ახალ ცვლილებებიდან გამომდინარე, ამ საქმეს განიხილავს ევროსასამართლო შესვლიდან 1 წლის ვადაში. და ჩვენ 1 წლის ვადაში ადვოკატთა ასოციაცია დავდებთ კომპეტენტური, ყველაზე კომპეტენტ და ყველაზე ავტორიტეტული სასამართლოს განაჩენს, რომ ქალბატონ მარი ივალაშვილთან მიმართებაში დაირღვა სამართლიანი სასამართლოს უფლება. არ ვიცი ხოლმე ვითხო გამართლებას, მიუხედავად იმისა, მე კიდე მინდა აღნიშნო, რომ მე ვითხოდი საპროცესო, რადგან გაუსაძლის პირობებში ვარ და ვარ ჯანმრთელობითაც ძალიან ცუდად, მაგრამ თუ არაფერი არ იქნება, ვაპირებ ბოლომდე ბრძოლას და გავხდები მე იძულებულს მხდიან, რომ მიმართო ყველას საერთაშორისო ორგანიზაციას და მოვითხო ასადმე თავშესაფარი და ან რაღაცა რა, არ გავჩერდები ბრძოლას, ვაპირებ ბოლომდე. მარი ივალაშვილი უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინშია. სააპელაციო სასამართლოს განაჩენით ის ციხეში კიდევ 4 წელი და 4 თვე დარჩება.